ან დიდი მადლობა რომ ხართ ფრეშმენის ნომარი. მოგესალმებით. საკმაოდ ისეთი თემა მთელი საქართველო, მთელი მედია სივრცე, ისტური მედია, ტელევიზიები ამ საკითხზე ძალიან ბევრს საუბრობენ და ალბათ ჩვენს გადაცემაც არ უნდა იყოს გამონაკლისი რომ ამ თემაზე უცებად უნდა ვისაუბროთ. ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად ისმის პოლიციის მიმართ პრეტენზიები, ძალიან ხშირად გვესმის ნარკოპოლიტიკის არასწორი შედეგების შესახებ და საინტერესოა რა ვითარება გვაქვს დღეს ამ კუთხით სადვართ საიტმივეკანებით, იმიტომ რომ რატომღაც ამ ბოლო დროს ძალიან ხშირად ხდება ძალიან ცუდი ფაქტები, როდესაც პოლიცია მონაწილეობს. საღამოშვიდობის და დიდი მადლობა მოწვევისთვის. ნარკოპოლიტიკის თემა არ არის ახალი საკითხი, ეს წლებია დგას მუდმივად დღის წესრიგში და მუდმივად მოითხოვენ ცვლილებებს ამ მიმართულებით, თუმცა დღეს გეთახმებით აბსოლუტურად რომ უფრო მეტად აქტუალური არის ეს საკითხი, უფრო ხშირად გაისმის მედიაშიც ნარკოპოლიტიკასთან და პოლიციასთან დაკავშირებული საკითხები. რისი მიზეზიც ერთი ის რომ არის საზოგადოების მაღალი კონსოლიდაცია იმასთან დაკავშირებით რომ არსებული მიდგომები შესაძლებელია და მეორე ალბათ პოლიციის მხრიდან გარკვეულ გადაცდომებზე, თუ კი აქამდე წინა წლებში შეიძლება უფრო ნაკლებად ხდებოდა რეაგირება ან გასაჯაროება ამ შემთხვევებში, უფრო მეტად ხდება ხოლმე ესეთი ამ შემთხვევები გასაჯაროებული, რაც შეიძლება იმაზე მითითებს რომ მოქალაქეებს შეიძლება ჯერათ ამ მეთოდებით ბრძოლის და მათ აღარ ეშინიათ იმდენად თავის პრობლემებზე საჯაროდ საუბრის, რაც ცხადია კარგია, მაგრამ რეალურად პრობლემა არ იცვლება, პრობლემა ისევ დგას და ნარკოპოლიტიკა დღესაც არის ისეთივე სადამსჯელო და რეპრესიული როგორიც იყო წლების წინ. შესაბამისად დღესაც ძალიან ბევრი ადამიანის უფლებები ილახება ხოლმე ძალიან უსამართლოდ. ანუ როგორც ვთქვით, ნარკოპოლიტიკის ახალი პაკეტი, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ არის ინიცირებული, ითვალისწინებს ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციას. უფრო დაწვრილებით რომ მოგვითხრათ ამ მიმართულების შესახებ, რა იქნება ის მთავარი ცვლილებები, რომელიც უნდა გაითვალისწინოს სახელმწიფო. ეს კანონპროექტი, რომელიც ახლა არის ინიცირებული პარლამენტში და ძალიან მალე დაიწყება მისი განხილვები საქართველოს კომიტეტებში, რამდენიმე მიმართულებით ითვალისწინებს ცვლილებებს. ძირეული პრინციპების დონეზე ცვლილება არის ის, რომ დასჯის ნაცვლად სახელმწიფომ უნდა შესთავაზოს ნარკოტიკის მომხმარებლებს შესაბამისი სამედიცინო და სარეაბილიტაციო სერვისები და ასევე დაინერგოს პრევენციის სისტემა ქვეყანაში. უფრო კონკრეტულად კი კანონპროექტი გულისხმობს ნარკოტიკის მოხმარების სისხლის სამართლის დასჯადობიდან გამოყვანას და ამქმედებაზე მხოლოდ ადმინისტრაციული სანქციების დატოვებას, ასევე ნარკოტიკული დანაშაულებისთვის, სხვა ტიპის ნარკოტიკული დანაშაულებისთვის სასჯელების შემსუბუქებას, აგრეთვე ნარკოტიკული ნივთიერებების ოდენობების განსაზღვრას, იმიტომ რომ ხშირად სწორედ ოდენობების განუსაზღვრულობა არის ხოლმე უსამართლო სასჯელების წყარო, იმიტომ რომ მაგალითად უმცირესი ნაწილაკით ნივთიერების ფლობაც კი ჩვენი კანონმდებლობით დღეს ითვლება დიდი ოდენობით ნარკოტიკული ნივთიერების ფლობაც. გარდა მარიხუანასა, რომელიც საკონსტიტუციო გადაწყვეტილებით, საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით 70 გრამამდე საკუთარი მოხმარებისთვის შეიძლება. აი სხვა ნარკოტიკებზე მსგავსი ტიპის რეგულაციები არ მოქმედებს. მარიხუანა არის სამხრივ ნამდვილად გამონაკლისი, რომელსაც აქვს განსაზღვრული ასეთი ოდენობები. 70 გრამამდე მარიხუანა შემთხვევაში საკონსტიტუციო სამართლომ თქვა, რომ ეს ქმედება, ანუ მისი შენახვა კლავად შეიძლება იყოს კრიმინალი, მაგრამ არ უნდა დაისაჯოს თავისუფლების საკვეთარი. თუმცა სხვა ნარკოტიკულ საშუალებებს ჯერჯერობით ამგვარი მიდგომა არ გვაქვს და ბევრად კაცრი არის პოლიტიკა და კანონმდებლობა სხვა ნარკოტიკებთან დაკავშირებით და ეს კანონპროექტი, რომელიც ახლა არის ინიცირებული პარლამენტში, სწორედ ერთ-ერთი მიმართულება ესეც არის, რომ განისაზღვროს ყველა ძირითად გავრცელებულ ნარკოტიკულ საშუალებაზე ის სამართლიანი ოდენობები, რომლებიც შემდგომში უფრო შესაძლებელს გახდის უფრო სამართლიანი მიდგომების, უფრო სამართლიანი მიდგომების გატარება სამედიცინოს. ან თუ არსებობს მაგალითად თემის სტანდარტი, მე თქონდა არის ქვეყნები, სადაც რაღაც ნარკოტიკის რაღაც დოზები მიღებულია. თუ აი მაგალითად თუ არის აი მე ისეთი ოპტიმალური მოდელის გადმოტანის შესაძლებლობა საქართველოზე და ხშირად გამიგია არა მარტო მედიიდან პრივატულ საუბრებში, როდესაც ძალიან ბევრი ადამიანი ამტკიცებს იმას, როდესაც საქართველოში თუნდაც ლეგალიზაციისკენ ან რაღაც საჯელის შემსუბუქებისკენ თუ წავას თემა, ანუ თუ კანონპროექტში შევა, ძალიან მომრავლდება ნარკო მომხმარებლები. აი ამას რა შეიძლება უპასუხოთ ამ დამოკიდებულებას? ძალიან ბევრი ადამიანი სხვას არის ამას იძახის და ამის გამჟღერებელი არის საქართველოში. მეც თქვენი შეკითხვის მეორე ნაწილად დავიწყებ პასუხისგაცემას. ეს ტიპია პირებმა ნარკოტიკის კაცრი ნარკოპოლიტიკასა და მაგალითად მომხმარებლების რაოდენობას შორის არ არსებობს და
არერთი ქვეყნის გამოცდილება აჩვენებს, რომ მათ იმ ხრიდან ლიბერალური მიდგომების გატარებას არ მოყოლია ნარკოტიკის მოხმარებლის ცდა. პირიქით იყო ხშირ შემთხვევაში, თუ კი ეს რეფორმა სწორად გატარდება, როგორც წესი პირიქით ხდება, ნარკოტიკის პრობლემური მოხმარებელი, ანუ ისეთი მოხმარება, რომელიც ძირითადი საფრთხის შემცველი არის ადამიანის ჯანმრთელობისთვის და სხვადასხვა ტიპის დაავადებების გავრცელებისთვის, იკლებს ხოლმე სწორედ იმიტომ, რომ დასჯის ნაცვლად სახელმწიფო უკვე ირჩევს სამკურნალო სარეაბილიტაციო პროგრამებს და ნარკოტიკის მოხმარების პრობლემას რეალურად ესეთი მიდგომები უფრო შველის. რაც შეეხება საერთაშორისო გამოცდილებას, ესეთი უნივერსალური მოდელი არ არსებობს, რომელ ქვეყანას რაოდენობები ხანსაზღვრული. მე დღეს წინ პარლამენტში განხილვის დროს პორტუგალიის მაგალითს განიხილავდნენ, აი პორტუგალიის მაგალითს. კი, პორტუგალიის მაგალითი ჩვენთვისაც ძალიან საინტერესო და ეს კანონ პროექტი დიდწილად ეყრდნობა პორტუგალიურ გამოცდილებას, ოღონდ ჩვენ პორტუგალიურ გამოცდილებას ვიზიარებთ კურნალობის ნაწილში, როდესაც დაახლოებით იგივე მოდელის ეგრეთ წოდებულ კომისიების შექმნა ითვალისწინებს კანონ პროექტი. და ამ კომისიების მიზანი იქნება ნარკოტიკის მოხმარებლებისთვის პირველადი დახმარების გაწევა, მათი საჭიროებების განსაზღვრა და მათთვის შემდგომი სამკურნალო თუ სხვა ტიპის პროგრამებში ჩართვისკენ რეკომენდაციების მიცემა. საფუძვ დღეს რამდენად ეთიკურია ეს მიდგომები, რომელიც აქვს სახელმწიფოს ამ პრობლემასთან ბრძოლის დროს, რამდენად ითვალისწინებს იმ ადამიანის ინტერესებს, ჯანმრთელობას, სიცოცხლის უფლებას, რომელიც არის ძალზე დამოკიდებული. დღეს რამდენად არის ასეთი ადამიანი პრიორიტეტი სახელმწიფოსთვის? მისი რეაბილიტაციაც როგორც გურო მახსენა, ჯერ კიდევ მიუხედავად გარკვეული ტიპის საკანონმდებლო ცვლილებებისა ბოლო წლებში არსებითად ნარკოპოლიტიკა ინარჩუნებს ისეთივე სახეს, როგორც ის გასული წლების განმავლობაში იყო, არის მკაცრი რეპრესიული და ხისტი. და ამის გარდა, როგორც გურომ თქვა, ეს სიხისტე აბსოლუტურად არაისახება მომხმარებლებს, პრობლემური მომხმარებლების რაოდენობაში, ანუ რეპრესიული პოლიტიკის მიუხედავად ზარდია მომხმარებლების რიცხვი, ანუ ეს ნიშნავს, რომ ვერ მუშაობს რეპრესიული ნარკოპოლიტიკა. დიდი ბევრი წლებია ეს არის დასჯადი მეთოდი, მაგრამ საქართველოში კლების ტენდენცია არ შეიძლება. და ამის საპასუხოდ იმ ქვეყნებში, სადაც მიიღებული იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება ლიბერალიზაციის მიმართულებით, ოღონდ სწორად იყო ეს გატარებული, გულისხმობ იმას, რომ ლიბერალიზაციას რა თქმა უნდა თანახმდა საჭირო სერვისების განვითარება, სამედიცინო მხარდაჭერის სერვისების. იქ პირიქით მაჩვენებელი არის იმის, რომ როგორც მომხმარებლების რიცხვი, ასევე მომხმარებასთან დაკავშირებული სხვა პრობლემები, იქნება ზედოზირება თუ დაავადებების გავრცელება, არის დაკლებული და ეს კლების ტენდენცია არის თვალშისაცემი. ამ ყველაფრის გათვალისწინებით, მაშინ რატომ ვერ პედავს სახელმწიფო ამ ნაბიჯების გადადგმას და ლიბერალური ნარკოპოლიტიკის გატარებას? ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი, გარდა იმისა, რომ რეპრესიულია საქართველოს ნარკოპოლიტიკა, ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ძირთა სახელმწიფოს პოლიტიკა გულისხმობს მომხმარებლების წინააღმდეგ ბრძოლას, რაც ნიშნავს იმას, რომ დააკავებენ რამდენიმე ჯერზე მომხმარებლებს და ეს დაკავება ნიშნავს ძალიან დიდ ხარჯს ამ ადამიანების ოჯახებისთვის, ახლობლებისთვის, ძალიან მაღალ საპროცესო შეთანხმებებს, ჯარიმებს და აბსოლუტურად ამ ფულის ძალიან ცირე ნაწილი ბრუნდება ამ ადამიანების ჯანმრთელობის და რეაბილიტაციის სერვისებში. არაეთიკურობაზე როცა ვსაუბრობთ, ერთ-ერთი არგუმენტი სწორედ ის არის, რომ სახელმწიფოს ნარკოპოლიტიკა დიდწილად აი მხარჯების მობილიზებაზეა მიმართული და ეს არის ერთ-ერთი წყარო ამ ნარკოტიკების შემოწმების. და შეეხება ნარკოტესტირების პრაქტიკას, რომელიც განსაკუთრებით თვალშისაცემი გახდა და ბოლო წლებში დაიწყო ამაზე და სტატისტიკაზე საუბარი. ჩვენ ვიცით, რომ რამდენიმე ათასი ადამიანი, ძალიან მაღალი მაჩვენებელი იყო გადაყვანილი ადამიანების და ამ ადამიანების აბსოლუტურ უმრავლესობას არ უდგინდებოდა ნარკოტიკის მოხმარების ფაქტი, რაც ჩვენ გვაფიქრებინებს, რომ გადაყვანას ჰქონდა თვითნებური ხასიათი. გარკვეული ცვლილებები შინაგან საქმეთამინისტრის ბრძანებაში განხორციელდა, რის შემდეგაც დაიკლო საერთო ჯამში გადაყვანილი ადამიანების რაოდენობა ნარკოტესტირებაზე, თუმცა არსებითად არ არის შემცირებული უარყოფითი მაჩვენებელი. პოლიციის შენობაში დაყოვნების, ანუ რაღაც 24 საათიან თუ ის დაბადება. ამ ეტაპზე ამ ხრივ საკანონმდებლო ჩარჩო არის იგივე, 12 საათის განმავლობაში ჩვენ ვიცით, რომ არის შემთხვევები, როცა პოლიცია მიუხედავთ იმის, ადამიანი თან ხდება თუ არა ბიოლოგიური მასალის ჩაბარებას და ვიცით, რომ არის კონსტიტუციური უფლება და ადამიანები იყენებენ ამ უფლებას, რომ უარი თქვან ბიოლოგიური მასალის ჩაბარებაზე. ამის მიუხედავად ჩვენ ვიცით, რომ 12 საათიანი დაყოვნება მაინც ხდება, რაც ვამბობთ, რომ არის არასწორი და უკანონო. იმ მომენტიდან, როცა ადამიანი უარს აცხადებს ბიოლოგიური მასალის ჩაბარებაზე, პოლიციამ უნდა გაათავისუფლოს ის დაყოვნებიდან. ჩვენ ახლა საუბრობთ ნარკოტიკებზე და ნარკოტიკების ლიბერალიზაციას და პირდაპირ მასშია პოლიცია ზოგადად ნარკოტიკებზე. საინტერესოა, აი ნდობაზე რო ვისაუბროთ, პოლიციის მიმართ, სახელმწიფო ხალხის ნდობას პოლიციის მიმართ. ჩვენ ნახეთ, აი ბოლო გახმაურებული ფაქტი იყო თბილისში, ნუსუბიძეზე გარდაცვლილი მოქალაქე პავლიაშვილი, რომელიც პოლიციის დაკავების დროს და გაურკვეველ ვითარებაში გარდაიცვალა.
ძალიან ბევრი კითხვით ნიშანი დღემდე არსებობს. ჩვენ ნახეთ ძალიან ბევრი პოლიტიკოსის მხრიდან, მაღალჩინოსნის პოლიციის მაღალჩინოსნის მხრიდან, რომ ზოგის თქმით არსებობს კადრები, ზოგის მხრით არსებობს ყოველდღიურად ცუდად გახდომის დროს კადრები. მაგრამ ჯერჯერობით ჩვენ ფაქტის სახეზეა, კადრები არავის არ უნახავს, არც ვიცით რა კადრებზეა საუბარი. აი პოლიციის ნდობის ხარისხზეც ვიუშვებით, რომ რა ვითარება შეიძლება ეს პოლიციის ნდობა საქართველოში იკლებს, მატულობს რა პოზიციაზე, ამიტომ ძალიან ხშირად არის ამ თემაზე საუბარი საქართველოში და უფრო ხმამაღლა ვიდრე აქამდე იყო. მე ვფიქრობ, რომ ეს გახმაურებული საქმეები ერთ-ერთი თქვენს ახსენეთ ბოლოს თვა. დემონსტრუა საქმე რამდენიმე დღის წინ ხარაგაულში, ახალგაზრდა კაცის თვითმკვლელობის შემთხვევა, პავლიაშვილის საქმე და სხვა საქმეები საერთო ჯამში. და ამ საქმეებში დაუსჯელობის პრობლემა, რაც ყველაზე მთავარია, რა თქმა უნდა, პოზიტიურად არ აისახება საზოგადოების მხრიდან ნდობაზე. ნარკოპოლიტიკასთან კავშირში შეგვიძლია ვთქვათ, რომ საზოგადოების თვალში პოლიციის ხატი, რომელიც დაკავებულია იმით, რომ რაღაც მეტი ადამიანი გააჩეროს, გადაიყვანოს ბიოლოგიური მასალის მოთხოვნაზე, არ ვიცი, გამოიყენოს არაკანონიერი მეთოდები თუ დააყოვნოს 12 საათის განმავლობაში, პოლიციის ასეთი სახე, რა თქმა უნდა, საზოგადოებაში არც პატივისცემას და არც განსაკუთრებულ ნდობას არ იწვევს. ამიტომ ვამბობ ჩვენ, რომ ფუნდამენტური რეფორმა მათ შორის პოლიციისთვისაც კარგია, იმიტომ რომ ისინი რეალურად გადაერთვებიან იმ საქმის კეთებაზე, რაც არის მათი საქმე, საზოგადოებრივი უსაფრთხოების უზრუნველყოფა. რაც შეეხება კეთილსინდისიერ და პროფესიონალ პოლიციელებს, რომლებიც რა თქმა უნდა არიან ცხადია სისტემაში, ჩვენ ფიქრობთ, რომ აი ამ პოლიციელების იმიჯის მათ შორის, რეპუტაციის შენარჩუნებისთვის და გაზრდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა გახმაურებულ ფაქტს, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, კონდეს ადეკვატური პასუხი და ამის ერთ-ერთი მთავარ გარანტიად ჩვენ არამარტო ჩვენ, არასამთავრობო სექტორის სახალხო დამცველი დიდი ხანი ამაზე საუბრობს, ერთ-ერთი და ერთადერთი გამოსავალი არის ის, რომ არსებობს დამოუკიდებელი მექანიზმი, რომელიც ამ ტიპის საქმეებს გამოიძიებს და ამ მექანიზმის მიმართ საზოგადოებაში უნდა იყოს ნდობა. სხვა შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ პოლიციის ყოველდღიურ საქმიანობაში უკვე კრიტიკულად დგება მწვავედ საკითხები, როგორც არის შანტაჟი, მოქალაქეების იძულება, თანამშრომლობაზე დაყოლება და ხშირად ნარკოპოლიტიკა გამოიყენება ხოლმე როგორც ინსტრუმენტი იმისთვის, რომ ადამიანები თანამშრომლობაზე დაიყოლიან. სხვა შემთხვევაში, როცა ნარკოტიკული საშუალების ფლობა არის კრიმინალიზებული ამ ქვეყანაში, ძალიან მარტივად შეიძლება ამ თემით შანტაჟი, რომ და არ არის ახლა ეს უცხო 2017 წელს ძალიან ბევრი გახმაურებული საქმე იყო, სადაც დაკავებული ადამიანები ნარკოტიკის ჩადებაზე საუბრობდნენ. ამიტომ ეს არ არის ახალი ამ საზოგადოებისთვის, ამიტომ ამ თემით მანიპულირება ჯერ კიდევ შესაძლებელი არის. საუბრის ბოლოს გუნამ შევაჯამოთ ერთგვარად მთავარი გამოწვევა რა არის დღეს, მაშინ როდესაც საუბრობთ პოლიციის რეფორმის შესახებ, პოლიციის შესახებ და რამდენად კმედით შეიძლება იყოს ამ მიმართულებით სახელმწიფოს მიერ გადადგმული ნაბიჯები. მთავარი გამოწვევა არის უბრალოდ ის, რაც ახლა საუბრობთ, ის ნდობის დეფიციტი, რაც დღეს აქვს პოლიციას და ეს დეფიციტი არ არის შემთხვევითი. პოლიციას რეალურად ჭირდება სისტემური ცვლილებების აიმისოთ, რომ თითოეულმა სამართალდამცავმა თავისთავად მოიაზროს საზოგადოებაში, საზოგადოების სამსახურში მყოფ სუბიექტად და არა სადამსჯელო მექანიზმად. ჩვენ პრობლემა არ უნდა დავიყვანოთ კონკრეტული პოლიციების რაღაც გადაცდომამდე ან არასწორმოქმედებამდე. ხადია, პრობლემა გაცილებით სიღრმისეული და სისტემურია და შინაგანაც სამინისტროს ან პოლიციას ამ შემთხვევაში ჭირდება ფუნდამენტური რეფორმები. როდესაც პოლიციას ერთის მხრივ ექნება საკმარისი ცოდნა და კვალიფიკაცია და მეორე მხრივ ის გააზრება, რომ ის მოქმედებს საზოგადოების კეთილდღეობისთვის და თითოეული მოქალაქის უფლებების და თავისუფლების დასაცავად და არა ვიღაცის დასაშანტაჟებლად ან ასე შემდეგ. პოლიციელი მათ შორის დამნაშავეობასთან ბრძოლის დროსაც უნდა მოქმედებდეს იმ გააზრებით, რომ დამნაშავესაც რაღაც უფლებები აქვს და ამ ზღვარს არ უნდა გადავიდეს დამნაშავესთან ურთიერთობის დროსაც. არავინ ამბობს, რომ დამნაშავე არ უნდა ისაჯოს, ხადია, პოლიციამ უნდა დასაჯოს დამნაშავე, მაგრამ ამ სადამსჯელო ღონისძიების განხორციელების დროსაც კი პოლიციას მოეთხოვება იმ მინიმალური სტანდარტების დაცვა, რაც ნებისმიერ ადამიანს აქვს. გასაგები. ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, საუბრისთვის. სოფო ვერძეული, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის მართლმსაჯულებისა და დემოკრატიის პროგრამის დირექტორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და გურამ იმნაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის პროექტების კოორდინატორი. ძალიან დიდი მადლობა.